Prezidentis vetos datzlebastan dakavshirebit parlamentshi mimdinare khmaurian protses ekhmaurebian politikosebi gorshi. Ქვეყნის ღალატის ტოლფასად მიიჩნევენ ევროპულ საქართველოში კანონს, რომელიც ქვეყანაში ქართული ოცნების ინიციატივით ამოქმედდება. მათივე შეფასებით აღნიშნული კანონი ქვეყანას ევროპულ მომავალს უკარგავს, რასაც მომავალი თაობა არ დაუშვებს. მართველ გუნდში კი ოპოზიციას ქვეყნის ინტერესების გათვალისწინებით მოქმედებისკენ მოუწოდებენ და მიმართავენ, რომ უარგუმენტოდ უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონის კრიტიკას მოეშვან. 84 მომხრე 4 წინააღმდეგი კანონი მიღებულია. კოლეგებო, პარლამენტში გვიზის 84 გამყიდველი, რომელიც საქართველოს ყიდიან. ამ წუთში საქართველო არის უფსკრულის წინ და მიექანებიან აიქ მჯდომი პარლამენტარები, ან უფსკრულისკენ საქართველოს. და მე ვიტყოდი იმას, რომ საქართველოს ვინც ყიდის, იმათი საქმე კარგა არასდროს არ წასულა. მათ შერცხვებათ იმისი, რომ თავის შვილებს შეხედონ, იმიტომ რომ ყველა მათი შვილი სწავლობს ევროპაში, არიან ამერიკაში და უბრალოდ ცდილობენ იმას, რომ ჩვენ შვილებს მოუსპონ მომავალი. ცდილობენ იმას, რომ ჩვენმა შვილებმა, შვილიშვილებმა, ჩვენმა მოხუცებმა არ იცხოვრონ განვითარებულ ქვეყანაში და იყვნენ რუსეთის ჩექმის ქვეშ. ეს არ მოხდება. არა მარტო მე, ძალიან ბევრი ახალგაზრდაა გამოსული, ძალიან ბევრი ახალგაზრდა ქუჩაში დგას და ასე მშვიდად არ დავიღლებით და ალბათ მივალთ არჩევნებამდე, იმიტომ რომ საბოლოოდ უთხრათ ქართულ ოცნებას, რომ ისინი არ არიან ქართველი ხალხის ღირსები. Ну, масла შეიძლება ესე კანონის ესე აბუჩათა გდება და ხალხის როცა არანაირი არგუმენტები არ არსებობს, თუ რატომ არ უნდა მივიღოთ ეს კანონი? მე ნამდვილად ხა ეჭვიან ემპარება, რომ კანონ ვეტო დაძლეული იქნება და მე რას ვფიქრობ, იცით, ჩვენი ქვეყანა მთელი არსებობის მანძილზე და მათ შორის ეხლაც ხო ყოველთვის იყო ძალიან ისეთი მძიმე გამოწვევების წინაშე, რასაც ისევ ესე ტერიტორიული მთლიანობა ქვია, მშვიდობა, როც ყველაზე მეტად ჩვენს ქვეყანას სჭირდება და ამიტომ ვფიქრობ, რომ იცი, უფრო მეტი გონიერება მართებს ოპოზიციას, უფრო მეტი გააზრება ჭირდება ამ ყველაფერს, რომ ისე არ გამოვიდეს, რომ მართლა ცეცხლზე ნავთი დაასხან და